Anu gamgeob gamgeobis traktoria, kho? Da vin gamogishvat. Uprosi vin ari tken. Amiran nozadze. Da marto es amas aketeb tu sva isinis dagavalat rame. Ehla arkhebs aketeb da sva ar vits. Anu gamgeobidan dagavales ro Да, это цена საარჩენოთ ეს ამოქცევლის მოსყიდვა არის, არ შეიძლება ესეთი რაღაცა და ახლა. მე ვარ მექანიზატორი, მე თქვენ გააკეთე, ვიმუშავე, მუშაობ. მე არ ვიცი ახლა. ეს მოსყიდვა თუ რა არის, ეგ ვიცი.